Ce e? Mitumetes, საკონდიტრო მიმართულებას აუცილებლად ჭირდება. Modi, გავინაწილოთ ეხა ჭაპანი მე და შენ სამზარეულოში, შენ დაიწყე კრემის მომზადება, მე სავე არდი ჭხირებს დავასველებ ჯერ. Რა მარტივი საქმე დაიტოვა თავისთვის? Ესე იგი, გვარდა სახელს არ დავახსენებ, მაგრამ ნებისმიერ სუპერმარკეტში იყიდება მსგავსი ლიქიორი, რომელიც არის ნაღების ბაზაზე მომზადებული, შესქელებული ნაღების მასაზე, რომელსაც შიც არის დამატებული ალკოჰოლი. Და alcoholi tiramisustvis umnishnolovanesi ram aris da metanxvebi avto megirchevt ro ar daamatot araqi ar daamatot viski chacha da sva danacheni da subuki aromatis mkhone alkoholi daamatot uketesi ikneba to muskatis sakheobis gvinoti da danamavt save ardis chkhirebs ese gi daakhlobi dakvchirdeba ekha chven es didebuli sitxe 80 grami Ac guaps, ce bătăno, 8 magi espresso, romeli ce gîzliat, nebismer, avahana și șeizinot, ta unda gazaot, kide 80 gram alși. Salși romam zadon, ce ulepi, ce gîzliat. Snat, avas. Ce bătăno, guaps, ce nu-mi trari, ramdeni colzi. Ce în practică și o ricvert, ce te sval aperi, ce în gasos, o coet schida, imitiro da uite, cat mi magram, meu, ca te verzi, ca verzi sunt liana, tu am atep, da, ești tu am atep, țilas. Guls. Rogori, da sitwe. Metanxvebi, kho? Uprosi gatskhan. Kargi, te kha davitsqebt ukve. Qavash daumatebs, ese gi sitxe, magram vakho shegatsqitnebodishis mokhtit, daakvildit romel kvertsxs qidulot razo misas. I batono. Ari 0 kategoria, 1 kategoria, 0 kategoria ari upro didi kvertsxi, medi tsona, 1 shesabamisat upro patara. Da urchiot banam romeli kvertsxi. Urchiot 0 kategoria. 0 kategoria universaluri kvertsxia, romelits shegizliat gamoiqenot. Kho. Ki, nebismier mashi rakvia, kertshi shegizliat gamoiqenot. Ese, ეხა. Ყავა 4 ესპრესო გავიგე, მაგრამ სახლში თუ გავაკეთებ, რამდენი ჩაის კოლზი ჩავყარო? ხსნადი ყავა? ხო, ხსნადი ყავით ნუ მომზადებთ ამას, იმიტომ რომ არომატს. აა, ნუ ხსნადი ყავით არ შეიძლება ამის მომზადება, ჯობია რომ მომზადოთ უკვე დაფქვილი, წინასწარ დაპრესილი ყავით. Mihti, ერთი გამოწვევა აქვს ამ შემთხვევაში ესპრესოს მომზადება არის, როგორც ხდები თუ ესპრესოს. Ხო, იმიტომ რომ აპარატი ვისაც სახლში არ აქვს, ხო? ბახო, შაქარიც პარემ. აგე წინგიდა შაქარი. გითხრათ? დაახლოებით ამ ყორკვერცხს დაჭერდა, აი ნახე, გამაცდინე და ჩამილბა ეს. აა, დაახლოებით 100 გრამი, ანუ 5 სუფრის კოვზე. კი ბატონო. ვიღებთ. სხვათა შორის დღეს ხდება ჩემი ნათლობა კონდიტერიაში პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ მე არაერთხელ მითქვამს თქვენთვის, რომ კონდიტერიით არა ვარ დაკავებული მეთქი და აი მომენიშნა. სულ ვეხვეწები დესერტების მომზადებას და სულ უარს მეუბნება. ცომიც მიყვარს და ცომზეც უარს ამბობდა. წინა პარასკევს რო ხინკალი მოახუჭუჭა. ვიცი, მაგრამ საცალია არ დაკავებული. Ის ქონდა, რა ქვია, შერჩევა ქონდა მონაწილეების მერე გემოფესტი. როგორ მიდის? ხირებს, დიდხანს არ ჭირდება გაჩერება, თორემ იშლება. კი, კი, აი ამოვგანგლოთ უნდა რა, ამოვგანგლოთ. ხოლო და მხოლოდ. ახეთ, აი ესე უნდა გავჭედოთ კარგად, იმიტომ რომ ტირამისის ყველაზე მთავარი ამბავი რაც არის ის რომ ჭხირები აუცილებლად უნდა იყოს კარგად დანამული და მეორე უნდა იყოს გაჭედილი. კარგად უნდა იყოს გაჭედილი, რომ ფენა-ფენა გამოგვივიდეს პრინციპი. შეგვიძლია გავყოთ და ესე ჩავამოწმოთ. აქ უკვე ის გამოკიდებული ძალიან და ძალიან არ უნდა დააგოს. ხო, არა, აი, აი რომ მოუვიდა, რომ დაალბო, გადააგე. კი. ეს აი გადაგიუბება და აი ნახეთ აი ესეთი ფაქტურა უნდა გქონდეს. გარშემო უნდა იყოს დანამული და შიგნით უნდა რბილობი უნდა იყოს. აი ნახე. კარგად მიდის პროცესი. ერთი ორი შაქრის პოზი დამჭა, იმას დავამატოთ ცოტახანში. შაქარი უნდა ვამატოთ აუცილებლად, მეუმელა, იმიტომ რომ შაქარმა მოასწროს გახსნა, რომ
Mere cremovan masaci, a granuli sahit, a fi octe și a care. Ho, care gata, cu ea, sos? Cargat bineța. Cargat mumza de bine. Cargat mumza de bine. Te da, și era dacă te da homen, am spus că italieni, ori da mergi să da gza în masaci, ceama. Homi, cremi, cremi, cargia. Este spatașor, este ai gasinjoaze, ține asta gasinjoaze. Mă-ți mi-coarda, rând, pauză, bașe, ai mohașul crem stroid za hianhol, ai mohașul cremi, vă coapsi vă morce, vă dă mereu cozit, mi mașul. Cozit, ara. Mă pauză, vidan, anu, hel, sa ai alcool, pifa, nu e scuis coapsi, da, cozit, cozit, mi-e ce rând, dar o mecea. Mă pauză, ce e zile. Mixeri, da, nu uitat, un fel de mixer ZV, tu moxni, ne? Gamortu. Mascarpone, gata uitat, nu jamsi tu mandi. Deci, am jamsi gata uitat, nu da, e ca da, uitat, tot procesul e azi, da? Da, e ca tu, acum e așa. Acum e ca ușa. E ca tu, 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 e harik, viteli masa. Amaze viteli, ho? Ho, da, rodesat sitzeba. E ha chvengvab daakhlovit nakhvar brunze chartuli midias robot. Dakvchezeba daakhlovit 7 tsuti am protsesistvis ro tet masamde miuqanot, magram chota khanshi uke unda chota moumatot mas rakve sitkare da mere davaklot, ho? Ki. Ho storo, storo. Ki, ki, ki. Am comentarii, va costori gava, că este cu un departament și șemul. Da, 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 da. Pisa ta se ti mixeri, argo, sahši. Sahli spirobe și mixeri, ta ui suplă ce gândește, am o ipoană pe smas. Anu, am is ziritati, na het am desert is ziritati momenti aris, isro. Sora cerceuli ingrediente, bit mu am zadot, tiramisu, absolut, la tvelas gamoua, tu sor mascarpone si ridis, da hariskia mascarpone si ridis. Tu sorat da suelev da sor saviardis chirev sikhid. Imitor, es is desertia romelis chvenki ar khvnit, ubralod vatskhobt. Ori, alkoholze gavide rats kitkhari, nu mascarpone tskharisqiani unda iqos. Chirevtan dakavshirebit. Chirevtan dakavshirebit. Bazarze didi archevani ara gvaqs ramodenime kompaniya romelis tsarmodgenilia chvens dakhlebs. Magram sakhshi chegizrat mo. Ce batoam? Sahni spirobevsi, ce gizriat, muamzadot? Uraut, aset lamas pomes, dar sunt mai bune, vor vedea sunt aset. Jobi are ce? Da, e să ne tenim. Anu, e si desetia, romul s-a zvat scopt. Ai, gata etrda? Ai, gai, gata etrda, beca, beca gata etrda? Dar e tit etrde, va isi tu scot, ma bune. Silara. Argat medica, anu, șacari adle silas, ce cumris? Ne va upleba? Da, este. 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 Doi, albatul, băi, sunt sahe, dau izvianul, tu vii. Sahe, lu, dau izvianul, des. Am atât, he, dau, rogor, rogor, uci, mixeri, rogor, mart, pizza, pizza, ufla, supla, snag, ne. Mascarpone. Aha. Auzio, tu ai nisne bărtu, ce? Ce, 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 auzio, tau, uci, lovlu. Rogori bondome buli adres. Ara? Oh, rogori panaimia. Ici rato, imitaro pirulat vaketeb da mindaro srakoya. Tavi movatsono autos. Shen me kaikhnit adrebo matsa. Tslebis tsin, kho? Tslebis. Ese gi gvaqs 5 tsuti, tsvens rubrikashi moastreb tu ara vakho. Da, vastrem dartsunebuli. Akha unda chaitos samzoni. Imbenatsebis musika. Da, uitsqeb tsven dasrulebas. Modi rau cum ați spus, chiar odată s-a metrul rau, în zătari sunt, mi-am spus, dar imi-aș da uite, că uțvat sau uțvat cremi. Tu bine, și în cremi sau uțvat mi-a dat uțvat, să nu și în cremi sau uțvat. Da, da, heli, hel, plas, da, orive. Eftman, etso. Orive, eftman. Da, ați vinda imi. Pisar, arăt. Ok, pisar, ok. Mă gândesc, gătra.
კი. აჰა. ის ვენაყურებ. აი, ყოფილა საქმე, კი ბატონო. იგი პატარა. ეს მიქსერს ვინ გამოყავს? არავინ ჯამს, ვინ მოყავს? კარგი. როგორ გადავინაცილოთ საქმეები? მიდი, შენ წაის მე მოგაწვდი. აბა, ხელი დავკარგე ერთი. როგორია? წავიდა ის. კარგი. კარგია? აჰა. ვი. კონი კარგად არ არის გათქვეფილი. ნახე, რაღაცა ის გვიპოვნა მაინც. ხალხი შემხდა რაღაც მასკარპონე, მართლა. იცი რა არის, მასკარპონე იმიტომ შეხვდა ცალკე, რომ მასკარპონეში ჩადებული მიქსერის თავი გასინჯა. აჰა. აი, უნდა და რაღაცა წუნი მოედო, მაგრამ ვერ მოგვდო. თან ორ წუთში უნდა. ხო, თან ორ წუთში უნდა, თან უნდა ვასწრო ვახო მოასწრე, თან ის არ ვიცი რა. აი, ნახე. აჰა, ეს დავიწყოთ. ნახე, ხელი ხელს ბანსო რო თქვი, ხო იცი? შეთ ყველაზე მთავარი არის შეხმატულებულად მუშაობა სამზარეულოში და უცერდ გაგება, უცერდ პატივისცემა და კი ბატონო, თქვენ გაქვთ სამზარეულოში კაცრი ხარ? როცა საჭიროა რო აი შეფები რაღაცნაირი, სხვანაირი წესრიგი რომ აქვს ჯარი. სულეგრე თუ ხარ, ნეროზი ქონია და სანდახან საჭიროა. სიმკაცრე სამზარეულოში საჭიროა, რომ ფორმიდან არ მოვარდნენ თანამშრომლები. სხვა მე სამზარეულოში არა ვარ, მაგრამ ჩემ სფეროშიც ასე ვთქვათ სამზარეულოს წინა ხარეს აუცილებელია, რომ ყოველთვის ყურადღებით იყო, რომ მნიშვნელოვანი დეტალები არ გამოგრჩეს. იგივე სერვისის მიმართულებით, იგივე სამზარეულოს მიმართულებით და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი, 3 წუთი დარჩა რუბრიკის დასრულებამდე მოასწრებთ. 3 წუთში ჩვენ შეგვიძლია, რომ საერთოდ ვისაუბროთ კიდე თუ გინდა გასტრონომიაზე. პარალელურადაც და იცი რა მაინტერესებს ავთო, გემოფესთან დაკავშირებით მინდა, იმიტომ რომ ეს რაღაცა ჩვენი ნახევარ. აა ჩვენი შვილობილია, ასე ვთქვათ, გემოფესტი, იმიტომ რომ თავიდანვე დავიწყეთ გემოფესტზე მუშაობა და ნუ ჩემგან ცოტა უხერხული გამოვა მის კარგიანობაზე საუბარი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ძვრები დაიწყო გემოფესტის მიმართულებით, იმიტომ რომ პირველი მაინც საცდელი იყო, ნახეთ როგორ და აი წლევანდელი მესტის, ასე ვთქვათ, ღონეზება, ვფიქრობ, რომ უკვე ისე დონეზე გამართული იყო. წლევანდელი მესტია იყო უკვე 2 წლის, 2 წლის შესრულდა, მეორე ჯერ გავაკეთე და რაც აზრი რაც არის გემოფესტის, რომ ადგილობრივმა მზარეულებმა, დიასახლისებმა, მეწარმეებმა ხეირი ნახონ, განვითარდნენ, ჩვენს მიერ დახვეწილი, ასე ვთქვათ, გადაკეთებული სასტრიტფუდეთ კერძები ისწავლონ, ასე ვთქვათ, და მე თავიანთ რესტორნებში, გესთაუსებში, სასტუმროებში დანერგონ იდეალური გამოვიდა სვანეთის, ქუთაისის და წინა სვანეთის და თანდათან ვითარდება და ვითარდება. რაც ყველაზე მთავარი არის, პირველივე დღეს 2 დღის მარაგი ამოიწური. ხო, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავია. გამის თენება მოუწიათ სვან ადგილობრივებს, რომ ხელახლა მოემზადებინა. მოვასწარეთ. მოასწარეთ, მხოლოდ ამხოლოდ კაკაო დაგვცა რომ მოვაყარო. თუ გინდა და დაალაგებას დავიწყეთ. კი ბატონო, სამზარეულო მოვაწესრიგოთ ისე და შუქები ჩვენ ჩავაქროთ, ისე გავიდეთ სტუდიიდან. ესე იგი, ჩვენი ტირამისუც მომზადებულია, აჭარული ხაჭაპურიც მომამზადეთ, ვაშა ურა მრავალჟამიერ, სანდრო და ანა ორშაბათამდე დაგემშვიდობებიან, მე რა თქმა უნდა ხვალ შუა დღეს წავსდგები თქვენს წინაშე. მე დღეს 22 საათზე შეგიძლიათ მიყუროთ. ანუ ყველაზე პირველს ავტოს ნახავთ მაინც. კარგად, დროებით ნახვამდის.